სახელმწიფო აუდიტის სამსახურის განცხადებით კი პოლიტიკურმა კოალიცია ქართულმა ოცნებამ გადააჭარბა კანონით ერთი წყაროდან მიღებული შემოსავლისთვის დადრენილი 500,000 ლარიან ზღვარს. განცხადებაში ნათქვამია, რომ საქართველოს ორგანული კანონის 27 მუხლის 7 პუნქტის მიხედვით შემომწირველი ფიზიკური პირები შემოსავალს მთლიანად ან ნაწილობრივ იღებენ ერთი წყაროდან. მაშინ მათ მიერ ერთი პარტიის საარჩევნო სუბიექტის სასარგებლოდ წლის განმავლობაში განხორციელებული შემოწირულობათა საერთო რაოდენობა 500,000 ლარს არ უნდა აღემატებოდეს. აუდიტის სამსახურმა პოლიტიკურ კოალიცია ქართულ ოცნებას აცნობა, რომ მათ გადააჭარბეს კანონით ერთი წყაროდან მიღებულ შემოსავლებისთვის დადგენილ ზღვარს. მაკონტროლებლის ინფორმაციით, ზღვის გადაჭარბებით მიღებული თანხა 123,858 ლარს შეადგენს. აუდიტის სამსახურმა კოალიციას მიმართა, რომ აღნიშნული თანხა უკვე უკან შემომწირველებს 5 დღის ვადაში უნდა დაუბრუნოს. Ay, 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 ay